დამოუკიდებლობა ახალგამოცხადებული რესპუბლიკისთვის ერთ-ერთი მთავარი ამოცანა ნაციონალური არმიის შექმნა იყო ბუნებრივია, ამიტომ ქვეყნის პარლამენტმა უკვე 1918 წლის ზაფხულში მიიღო პირველი საკანონმდებლო აქტები სამხედრო მმართველობის, სამხედრო ბეგარის, მუდმივი ჯარის შესახებ, სპეციალური კანონი რეგულარული არმიის ორგანიზაციის შესახებ და სხვა. რეგულარული არმიისგან დამოუკიდებელმა სახალხო გვარდიამ შეერაღებულ ძალებში პრობლემების შექმნა. გვარდია არ ემორჩილებოდა თავდაცვის სამინისტროს, ხოლო ომის დროს არმიასთან მისი თანამოქმედების საკითხები დღემდე დამუშავებული არ იყო. პირველი რესპუბლიკის მმართველი პარტია სოციალ-დემოკრატები ეჭვის თვალით უყურებდნენ ძველ ოფიცრებს. ოფიცერთა ერთი ნაწილი არ ერიდებოდა კორუფციას, არ იყო რესპუბლიკის ერთგული და ასე შემდეგ. ამიტომ იყო, რომ ბევრი გამოცდილი სამხედრო სპეციალისტი არ იქნა გამოყენებული ქართული ჯარის მმართველობის პროცესში. მაგრამ ქართული ჯარის ჩამოყალიბების საქმეში მთავარი პრობლემა მაინც არასაკმარისი დაფინანსება იყო. ხელისუფლება მართალია ცდილობდა, რაც შეიძლებოდა, მეტი ტანხები გამოეყო შეარაღებული ძალების საჭიროებისათვის, მაგრამ სახელმწიფო ბიუჯეტის ქრონიკული დეფიციტურობის პირობებში ეს ვერ ხერხდებოდა. 1918 წელს მიღებული საშტატო სტრუქტურის მიხედვით შეარაღებული ძალების პირადი შემადგენლობის რიცხვი 41260 იყო. აქედან 2146 ოფიცერი და მოხელე, 37464 ვადიანი სამხედრო მოსამსახურე და 1630 ნები დაქირავებული პირი. არმიაში ორი ქვეითი დივიზია: ცალკეული საარტილერიო ბრიგადა, ცხენოსანი ბრიგადა, საინჟინრო ტექნიკური ძალები და სანაპირო სასაზღვრო ჯარი შედიოდა. მაგრამ სახელმწიფოს არ შეეძლო ამ რაოდენობის რეგულარული ჯარის შენახვა და ამიტომ 1919 წელს პირადი შემადგენლობის რაოდენობა 16950 კაცამდე შემცირდა. ომის დროს კი ეს ძალა უნდა გასამაგებულიყო. საინტერესოა, რას წარმოადგენდა საქართველოს შეერაღებული ძალები 1921 წლისთვის. შეერაღებულ ძალებს შეადგენდნენ რეგულარული არმია და სანაპირო ჯარი, საზღვაო ფლოტი და სახალხო გვარდია. არმია და ფლოტი სამხედრო სამინისტროს ემორჩილებოდნენ, სახალხო გვარდია გვარდიის მთავარშტაბს. შეერაღებული ძალების ამ ორი ჯგუფის ერთიანი სარდლობის ქვეშ გაერთიანება ხდებოდა მხოლოდ ომის დროს, როდესაც ინიშნებოდა მთავარსარდალი. 1918 წლებში ქართულ ჯარებს საბრძოლო მოქმედებების წარმოება უხდებოდათ აფხაზეთსა და ჩრდილო-აღმოსავლეთ შავიზღვისპირეთში, ცხინვალის რეგიონში, სამხრეთ საქართველოში, სომხეთისა და აზერბაიჯანის საზღვარზე და სხვა. მაგრამ ყველაზე მძიმე გამოცდა, რომლის დაძლევა სამწუხაროდ ვერ მოხერხდა, იყო ომის საბჭოთა რუსეთთან 1921 წლის თებერვალ-მარტში. მოკლედ ასეთი იყო ისტორია, თუ როგორ შეიქმნა ქართული არმია პირველი დამოუკიდებელი რესპუბლიკის დროს. დეტალებს უკვე ამ პერიოდის ისტორიის მკვლევარი, ისტორიკოსი დიმიტრი სილაკაძე მოგვიყვება, რომელიც ახლა სტუდიაში შემოგვიერთება. დიმიტრი, დილამშვიდობისა. რა თქმა უნდა, 28 წლის არის დღეს ქართული არმია, მაგრამ ამას მისი დასაწყისი ჰქონდა პირველი რესპუბლიკის დროს. დეტალებს უკვე დიმიტრი მოგვიყვება. დილამშვიდობისა. როგორ დაიწყო ყველაფერი? აი, 1918 წელი დადგა, გამოაცხადეს დამოუკიდებლობა და რა ხდებოდა შემდეგ? ჯერ კიდევ 1918 წლამდე დაიწყო არმიის ჩამოყალიბება. როგორც კი მოხდა რევოლუცია 1917 წელს, მაშინ დადგა საკითხი, რომ ჩამოყალიბებულიყო ეროვნული შენაერთები. და იმ გარდამავალ პერიოდში დაიწყო შეერაღებული ძალების ჩამოყალიბება, როგორც ესე იგი რეგულარული ჯარის, ასევე გვარდიის. ხო, ნუ ეხლა რა მასალა იყო, რა მასალას დაახლოებით ხდებოდა ეს? ხო, ნუ პირველ რიგში ადამიანური რესურსი იყო საკმარისი მეტი, მაგრამ ხარისხობრივად ნაკლებად კარგი, ვიდრე ვისურვებდით. ეხა ეს ნაკლებად ეხება გენერალიტეტს. გენერლები იყვნენ საკმარისი მეტნი და ხარისხიც საკმაოდ მაღალი ჰქონდათ. ოფიცრებს რაც შეეხება, ოფიცერთა რაოდენობაც საკმარისი და საკმარისი მეტი იყო, მაგრამ მათი ნაწილი რევოლუციის შემდეგ, ასე ვთქვათ, ვერ მოერგო ახალ სიტუაციას და ყოფილი მეფის რეჟიმის მოტრფიალენი იყვნენ და ამიტომ ახალ სამხედრო სამსახურს არ მიუდგნენ სრული პასუხისმგებლობით და კორუფციის ძალიან ბევრი შემთხვევა იყო მათგან და სახელმწიფო ქონების ბოროტად გამოყენებს და ასე შემდეგ. და რაც შეეხება, ესე იგი, რიგითი შემადგენლობის ადამიანურ რესურსს, ესეც საკმარისი მეტი იყო, იმიტომ რომ მსოფლიო ომში დაახლოებით 200000-მდე ქართველი იბრძოდა და ეს სავსებით საკმარისი იყო ქართული არმიისათვის. მაგრამ საქმე იყო რაში? ეს ხალხი იყო ხალხი, რომელთაც 4-3-4 წლის განმავლობაში იბრძოლეს ძალიან მძიმე პირობებში, ესე იგი, სანგრებში ცხოვრობდნენ და მოკლედ მათ ომის გაგონება აღარ სურდათ. საერთოდ ომი აღარ აინტერესებდათ და მათზე ძალიან ცუდად მოქმედებდა ბოლშევიკური პროპაგანდა, როდესაც სინამდვილეში ჩვენ დავამთავრებთ ომს და იქნება, ასე ვთქვათ, პური და მშვიდობა. და ამიტომ ეს ნაციონალური შენაერთი, რომელიც ყალიბდება ჯერ კიდევ რევოლუციის შემდეგ დამოუკიდებლობამდე პერიოდში, მაინდამაინც სანდო არ არის. ჯერ ეს ერთი განსაზღვრული იყო დაახლოებით 40000 კაცი, ანი კორპუსის ჩამოყალიბება ეს დამოუკიდებლობამდელ პერიოდზეა საუბარი, მაგრამ სულ რაღაც 10000 კაცს მოუყარეს თავი. მაშინ როდესაც ეს სანდო არ არის
Sanduarerši gulis khop imas rom bolshevikebs propaganda iqo am natsilebshi sakmaod asu vtkvat magali da 1918 წლის თებერვალში, ჯერ კიდევ დამოუკიდებლობის გამოცხადებამდე, სამ ქართულ ქალაქში, აი ეს ქართული ნაციონალური პოლკები აჯამდნენ ქუთაისში, გორსა და თელავში. Და მათი ეს გამოსვლა ჩაახშო სწორედ გვარდიამ, რომელიც პირიქით პირადი შემადგენლობა გვარდიის არ იყო არმიაზე დიდი, პირიქით ნაკლები იყო, მაგრამ აქ იყვნენ უფრო ასე ვთქვათ შეგნებული, საზოგადოების უფრო შეგნებული ნაწილი, რომლებისთვისაც მნიშვნელოვანი იყო როგორც რევოლუციის მონაპოვარი, ისე დამოუკიდებლობის მონაპოვარი. Და მათ სწორედ ჩაახშეს ეს ასე ვთქვათ გამოსვლა არმიის ნაწილებში დამოუკიდებლობის გამოცხადებამდე. გამოცხადების შემდეგ ხო პირველი დისკუსია რაც დაიწყო იყო როგორი ტიპის ჯარი გვინდა. Და ნუ საბოლოოდ მივიდა იმ გადაწყვეტილებამდე რომ ჩამოყალიბდა ეს ორი ტიპის ჯარი, რეგულარული არმია და სახალხო გვარდია. ხო ეს მრავალი მიზეზით იყო განპირობებული. ერთ-ერთი იყო მაგალითად მართული პოლიტიკური ძალის იდეალი იყო შეიცარიული ტიპის მილიცია, ანუ კადრული სისტემის არმია, თუმცა ისინი ამბობდნენ რომ ეხა ეს შეუძლებელია, იმიტომ რომ ირგვლივ ძალიან დაძაბული გარემოა, პირველი მსოფლიო ომი არ არის დასრულებული, რეგიონში ძალიან მძიმე პროცესები მიდის, ამიტომ ჩვენ გვჭირდება როგორც რეგულარული ჯარი, ისე გვარდია, მაგრამ მომავალში მერე გადავალთ ერთიან სისტემას, როდესაც ირგვლივ ყველა დამშვიდდება და კალაპოჩი ჩადგება ყველაფერი. ამის გარდა იყო ის არასანდოობის მომენტი, იმიტომ რომ ესე იგი წარმოიდგინეთ დამოუკიდებლობის გამოცხადებამდე რამდენიმე თვით ადრე რომ არმიის სამი პოლკი რაღაც ბოლშევიკების წაკეზებით რომ ჯანყდება სხვადასხვა ქალაქში, ხო იმ არმიას რთულად თუ ენდობი, ხო? უფრო ვერ ენდობი. აქვე მინდა რომ კითხოთ, რადგან არაერთხელ ვახსენებთ სანდოობა და ასე შემდეგ იმასაც გავუსვით ხაზი, რომ გვარდიაში უფრო შეგნებული ადამიანები იყვნენო. ხო, მე ფიქრობ, რომ ეს ყველაფერი განაპირობა იმან, რომ 1918 წელსვე იყო დაშვებული შეცდომა, როდესაც არმიასთან დაკავშირებული პირველი საკანონმდებლო აქტები მიიღეს. აი, სად იყო ხარვეზე? ეს საკანონმდებლო აქტები მიიღეს გამოცდილების საფუძველზე. ეს გამოცდილება იყო ის გარდამავალი პერიოდი 1917 წლის მეორე ნახევრიდან იწყება ეს ქართული შენაერთების ჩამოყალიბება და 18 წელს 26 მაისს ვაცხადებთ დამოუკიდებლობას, ხო? აი, ამ გამოცდილებამ მიაღებინათ ეს. Ну, плюс კი კიდე სხვა მომენტიც იყო. Იყო ის მომენტი, რომ 1918 წლის ესე იგი იმპერიოჩოს დამოუკიდებლობა გამოვაცხადეთ, ერთ-ერთი ოპოზიციური ძალა ცდილობდა საქართველოს შემოსული გერმანელებს, რომელიც ჩვენი მფარველები იყვნენ, გერმანელების მეშვეობით დაემხო მთავრობა. ანუ სახელმწიფო გაატრიალებას ცდილობდნენ და გერმანიის მისიის მეთაურს თხოვდნენ, რომ თქვენი ჯარი მოგვახმარეთ და დაემხოთ მთავრობა. Ну германული მისიის ხელმძღვანელი კრესენშტაინი ეუბნებოდა რომ მე თქვენში დასახმებში არ ვერევი, მაგრამ ეს ხმები მიდიოდა მთავრობამდე და მთავრობა სჭირდებოდა რაღაც ძალა ასეთ შემთხვევაში. ანუ მთელი რიგი პროცესები იყო რის გამოც შეიქმნა ეს ორი სისტემა. Ну მე ცდილობდნენ ეს ორი სისტემა დაახლოებულიყო, თუმცა გარკვეულ პრობლემებს მაინც ქმნიდა ორი სისტემის არსებობა, მაგრამ ეს უბრალოდ რაღაც ხუსტური არ ყოფილა. აჰა. როდესაც საუბრობთ იმაზე, რომ 41260 ადამიანი იყო თავდაპირველად შეერაღებული ძალების პირად შემადგენლობაში, შემდგომ ის უკვე დაახლოებით 17000-მდე შემცირდა, ხო, 16950, მაგრამ უნდა გასამაგებულიყო. გასაგებია, შემცირება ალბათ გამოიწვია იმან, რომ გარდა ეკონომიკური მდგომარეობის, რასაც თქვენ ამბობთ, სანდოობა მაღალი ყოფილიყო, მაგრამ მაშინ როდესაც ომის დროს ვამბობთ, რომ გასამაგება საჭირო იყო, ომის დროს კიდევ უფრო სახიფათო არ ხდებოდა იმ ადამიანების არმიაში გაწევრიანება, რომლებთანაც ნდობა საქმე რაშია, საქმე იმაშია, რომ ეს პროცესი მიმდინარეობს დამოუკიდებლობის გამოცხადების შემდეგ და მთელი რიგი პროპაგანდისტული საქმიანობა მიდის ჯარში, აი მაგალითად შეიქმნა ჯარისკაცთა უნივერსიტეტი ერქვა რა. Ну ხა ეს წმინდა გაგებით უნივერსიტეტი არ არის, ეს არის ჯარისკაცთა ასე ვთქვათ სამოქალაქო შეგნების ამაღლების კურსები, მოდი ასე დავარქვათ. Да, ჯარში მიდიოდნენ ცნობილი ადამიანები, წერლები, ისტორიკოსები და უკითხავდნენ საქართველოს ისტორიის შესახებ, ლექციებს, ლიტერატურის შესახებ, მიმდინარე პოლიტიკური მომენტების შესახებ. Вот ეს იყო დასლილი თავიდან ბოლომდე პარტიული პროპაგანდისაგან, და ამაზე შეთანხმებულები იყვნენ და ერთ-ერთი იდეა რაც იყო რესპუბლიკის იყო, რომ ჩვენ უნდა აღვზეროთ მოქალაქე ჯარისკაცი. ზოგადად მაშინ პირველად ჩამოყალიბეთ ჩვენ რესპუბლიკა და ეს მოქალაქეობის განცდა ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ აი მოსახლეობას შეეგნო, მიიღო და აი სწორედ უხსნიდნენ რა განსხვავება იყო მეფის რუსეთის არმიის უფლებო ჯარისკაცსა, ну თუმცა ეხა ქაღალდზე უფლებები იყო, უფლებო ჯარისკაცსა და დემოკრატიული რესპუბლიკის ჯარისკაცს შორის და მე გათვლა იყო ასეთი, რომ ეს ჯარისკაცებიო, რომელიც სამხედრო სავალდებულო სამსახურს დაასრულებენ, შემდეგ როდესაც წავლენ თავიანთ სახლებში, ირგვლივ მეზობლებზეც მოახდენენ კეთილმსხოპელ გავლენასო. ანუ ეს ისე არ ყოფილა, რომ ნდობა ნაკლებია და ამ ნდობის აღდგენაზე არ მუშაობდა სახელმწიფო. არა, მუშაობდა, პირიქით ძალიან ბევრი კულტურული პროგრამა იყო, პლუს ამას ეს ჯარისკაცთა უნივერსიტეტს რო თავი დავანებოთ, სამხედრო პერიოდიკა გამოდიოდა, სადაც პირდაპირ ასეთ ტიპის სტატიებით იყო სავსე. ჩვენ ვარ დავაბნიოთ ახლა ჩვენი მაყურებელი, რომ გავიგოთ რაზე ვსაუბრობთ, ხო? ანუ 28 წელი შეუსრულდა საქართველოს თავდაცვის ძალებს, ხო?
დღეს, თუმცა ქართული ჯარს უფრო დიდი ისტორია აქვს, ანუ ჩვენ რასაც საუბრობთ, ეხა ეს სხვა თემაა და დღეს რაც აღინიშნება, ეს კიდევ სხვა თემაა. კი, სხვა თემაა, თუმცა ამის წინარე არმია, რომელიც პირველი ასე ვთქვათ, თანამედროვე ყაიდის არმია, რომელიც შექმნეს, სწორედ ეს 100 წლის წინ მოხდა ეს ამბავი. დიმიტრი, რა ფუნდამენტური განსხვავება იყო, ეხა მე გისმენდით ძალიან ყურადღებით, შეერაღებული ძალების და გვარდიის ოფიცრებს შორის, რატო იყო ასეთი განსხვავება იდეოლოგიური? არა, განსხვავება ეს იყო, ну, როგორც სიტუაცია იყო, გვარდიაში სამსახური იყო სურვილის მიხედვით. დიახ. და შენ თუ სურვილი არ ქონა და იდეურად თუ არიყავი, ასე ვთქვათ, სურვილი იმისა, რომ ყოფილიყავი შენი ქვეყნის შეერაღებულ ძალებში, ხო? იქ არ მიხვიდოდი. მაშინ როდესაც არმიაში შეიძლება შენ ყოფილიყავი ოფიცერი, რომელიც იყავი მხოლოდ ოფიცერი იმის, რომ ხელფასი აგეღო და იქ პლუს ამას რაღაც მოგეტეხა, ასე ვთქვათ. ანუ რიგითით სურვილით მიდიოდა გვარდიაში? გვარდიაში რიგითით სურვილით მიდიოდა. თუმცა როდესაც იქ გაფორმდებოდი და ჩაწერილიყავი, მე ჩაობრუნოთ ვალდებულიყავი. ანუ ყველაფერი რეალურად გააფუჭა ბჭყალებში ვიხმარამ სიტყვას იმან, რომ ერთის მხრივ გვარდია იყო არაანაზღაურებად და არმია იყო ანაზღაურებად. ორი ორივე ანაზღაურებადი იყო. უბრალოდ ესე იგი გვარდია შენ მიდიოდი საკუთარი სურვილით და არმიაში ხდებოდა გაწვევა. ხო, არმიაში ხდებოდა გაწვევა. თუმცა ეს ახლა ცოტა ბევრი მიმართულებით გავშალეთ ჩვენ საუბარი. რიგით შემადგენლობა შემთხვევაში ცოტა სხვანაირად იყო, ოფიციალურ შემთხვევაში სხვანაირად. ძალიან მნიშვნელოვანი და ხმაურიანი გამარჯვება ჩვენ ისტორია ვიცით, რომელიც მოიპოვა ქართულმა ჯარმა. ეს გვარდიის ხარჯზე მოხდა? ერთის ხარჯზე და მეორის ხარჯზე. ახლა ისე არ იყო, რომ არმიას არ გააჩნდა საბრძოლო. არა, რა თქმა უნდა, იბრძოდნენ ისინიც ახლა ის ოფიცრები მშვიდობიანობის პერიოდში, რომლებიც ასე ვთქვათ ბიუჯეტს ხრავდნენ ბრძოლისველზე, უკვე მართლა ოფიცრებივით იქცეოდნენ და ანუ ამ ოფიცერთა ნაწილის, ანუ ყველაზე არ არის საუბარი ახლა, ოფიცერთა ნახევარი მაინც იყო, ესე იგი, კარგად მსახურობდა და მეორე ნახევარი, ну, რაღაც ბიუჯეტის ხარჯზე ხელსმოდა, მაგრამ ესენიც კი გამოსტილები ხუნდა ბრძოლისველზე, ამათი დიდი ნაწილიც უკვე იჩენდა, ასე ვთქვათ, შესაძლებლობა სამსახურში. დიმიტრი, აი აუცილებლად ბოლო ძალიან მოკლედ შევაფასოთ, ანუ ამ პერიოდის შეიარაღება და დღეს უკვე 28 წლის იუბილეს აღნიშნავთ ქართული შეიარაღების, ქართული არმიის 70 წლიანი წყვეტა, საბჭოური რეჟიმი. აი როგორც ისტორიკოსი, რომელიც იკვლევს, რომელიც აკეთებს ანალიზს, რა შეგიძლიათ გითხრათ, რომ არა 70 წლიანი წყვეტა, აი ყველაფერში როგორ შეიძლება და ყოფილიყო დღეს ქართული არმია, თუნდაც ან ქართული სახელმწიფო? Ну, პირველ რიგში მე, ну, საკუთარ მოსაზრებას მაქვს და ვეთანხმები, მაგრამ ყველა, ასე ვთქვათ, ვინც კი სწავლობს ამ პერიოდს, აქვს ერთი ასეთი კარგი დასკვნა და ძალიან ლოგიკური დასკვნა, რომ ჩვენ ვიქნებოდით ერთი კარგი პატარა ევროპული სახელმწიფო. Да, ну, ჯარით შესაბამისი იქნებოდა, იმიტომ რომ იმ სამ წელიწადშიც კი მიუხედავად რაღაც ესეთი კატასტროფული სიტუაციისა, როგორიც იყო საერთაშორისო პოლიტიკური რეგიონში არსებული სიტუაცია, ამის მიუხედავად ჩვენ საკმაოდ ესე იგი ორგანიზებული შეერაღებული ძალები შევქმნით. მიუხედავად მთელი რიგი პრობლემებისა, სამ წელიწადში მოესწრო ამ მიმართულებითაც, აი არნახულად ბევრი რამ. და ასე რომ ის გამოსტილება, რაც იყო ამ სამ წელიწადში, მე, ну, ზოგადად ახლა ისტორია არის ის, რაც მოხდა, მაგრამ მე მიქნის იმის დაბეჭდილებას, რომ კიდევ უფრო ძალიან ისეთი კარგი შეერაღებული ძალები შეიქმნა და მით უმეტეს სამხედრო განათლებას დიდ ყურადღებას აქცევდნენ, შეიქმნა ეს ოფიცერთა და სერჟანტთა სასწავლებელი, იგივე ეს იუნკერთა სახელით, რომ არის ცნობილი, და ანუ ქართული ოფიცრის, ასე ვთქვათ, ჩამოყალიბება ხდებოდა სრულიად, ანუ სხვა, ასე ვთქვათ, სამხედრო იდეოლოგიურ საწყისებზე. და ასე რომ საკმაოდ კარგი ჩანასახი შეიქმნა, წესით და რიგით კარგი არმია უნდა შექმნილიყო, როგორც სახელმწიფო, მაგრამ ნუ ახლა რაც მოხდა, ვიცით ყველა. კი ბატონო, მოკლედ დღეს რუბრიკაში ჩვენ საუბრობდით, როგორი იყო დასაწყისი და საწყისი ქართული არმიის შეიარაღების და ქართული არმიის, რომელიც დღეს უკვე 28 წლის იუბილეს აღნიშნავს. მოკლედ ასეთი იყო რუბრიკა ისტორია არქივიდან და ჩვენი სტუმარი გახლდათ ისტორიკოსი დიმიტრი სილაკაძე.